ნამდვილად რთული სიტუაცია არის მედიის თვალსაზრისით, დღევანდელი ხელისუფლებისთვის მედია და საერთოდ თუნდაც მცირე პატარა ესეთი ინტერნეტ ტელევიზიები უკვე სერიოზული პრობლემა გახდა. მათი დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, ძალიან რთულ სიტუაციაში არის ხელისუფლება და აქ კანონი და რაიმე საგადასახადო ვალდებულებები არაფერ შუაში არ არის. ეს არის სუფთა პირდაპირი მნიშვნელობით პოლიტიკური გადაწყვეტილება, ისევე როგორც სხვა გადაწყვეტილებები, მოგეხსენებათ, არაერთ კანონს იღებენ იმასთან დაკავშირებით, რომ როგორმე გაიხანგრიონ ხელისუფლებაში ყოფნა და მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც არაერთი უფრო მასშტაბით დიდი ტელევიზიები იხრჩობიან საგადასახადო ვალდებულებებში, მაგრამ მათ ხელს არ კიდებენ, მათზე არაფერს არ ამბობენ და მათთვის არასასურველ მედიებთან აქვთ განსაკუთრებით ტელევიზიებთან აი ესეთი მიდგომები. ვისურვებდი, რომ შეძლოს და გაუძლოს ისევე როგორც არაერთხელ თრიალეთმა ამ არსებულ პრობლემებსაც. ვისურვებდი ყველას ერთად ჰქონდეთ იმის განწყობა, რომ აუცილებლად დაიძლევა ეს, გადაილახება ეს პრობლემაც და ვფიქრობ, რომ იმის მოლოდინი, რომ ხელისუფლება რაიმე ესე ვთქვათ, შეღავათებს მათთვის არასასურველ მედიის მიმართ გამოიღებს, ამის მოლოდინი მე პირადად არ მაქვს და არც თქვენ არ.